თბილისის ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმი, რომელიც 16 სექტემბერს გაიხსნა, არის პირველი ინსტიტუცია საქართველოში, მეტიც სამხრეთ კავკასიაში, ამიერკავკასიაში, რომელიც მთლიანად იქნება ფოკუსირებული თანამედროვე გამოსახულებაზე, იმუშავებს ფოტოგრაფიაზე, ახალ მედიებზე, ვიდეოზე. მაგრამ ეს არ იქნება მხოლოდ საგამოფენო სივრცე, ბუნებრივია, ჩაფიქრებული არის პროექტი, როგორც საგამოფენო და საგანმანათლებლო დიდი პროექტი, ამიტომ მუზეუმი ქმნის ძალიან მნიშვნელოვან საგანმანათლებლო პლატფორმას, რომელიც თავის მხრივ რამდენიმე კომპონენტისგან შედგება. მედიათეკაში გვაქვს თავმოყრილი ძალიან დიდი მულტიმედიური არქივი, მოყვარულებს თუ პროფესიონალებს ვიზუალური კულტურის და ვიზუალური ხელოვნების შესაძლებლობას მიიცემს გაეცნონ, გაიმდიდრონ თავიანთი ცოდნა თანამედროვე ფოტოგრაფიაში. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის მთლიანად პროექტის, რა თქმა უნდა, კოლექციები. ამიტომ შევქმენით საკოლექციო კედელი. გახსნისთვის ჩვენი კოლექციის ერთ-ერთი უსაყვარლესი ნაწილი გამოვფინეთ. ეს გახლავთ თუში თვითნასწავლი ფოტოგრაფი შალვა ალხანაიძის სერია, რომელიც გადაღებულია 50-იან და 60-იან წლებში. და ალბათ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენი გახსნის პროექტსაც. ეს გახლავთ ვიდეო ინსტალაცია, რომლის ავტორებიც არიან ფრანგი არტისტები, დუეტი, ვენსან მუნი და პრისილა ტალმონი, რომლებმაც შემოგთავაზეს ძალიან საინტერესო და ჩვენთვის მნიშვნელოვანი პროექტი. ეს გახლავთ უნუს მუნდუსი, ანუ ერთი სამყარო, რომლის ნაწილი ვართ ყველა ჩვენ, რომელზეც ისინი წლების მანძილზე მუშაობენ და ეს არის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, ყველა შორეულ წერტილებში გადაღებული, განსხვავებული ეთნიკური ჯგუფების, განსხვავებული სარწმუნოების, განსხვავებული ხალხების მიერ შემონახული ტრადიციები და რიტუალები. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ეს პროექტი, იმიტომ რომ ეს სივრცე შეიქმნა როგორც საწყისი ძალიან დიდი გახსნილობის. ანუ ჩვენ ამ სივრცით და მასში მიმდინარე აქტივობებით გვინდა ჩვენ საზოგადოებას და ჩვენ მოყურებელს მივცეთ მეტი გახსნილობა.